ვითვალე, ვითვალე და ვერ აფრით, ვერ დავითვალე, რამდენი რაკურსი აქვს ადამიანებს. გადავწყვიტე, აღარ დავითვალო და გავაგრძელო ჩემი ყველაზე რეიტინგული შოუ. სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. დღეს არაორდინალური ადამიანები მეყოლება სტუმრად. გაიღიმეთ, გაერთეთ, მიიღეთ დადებითი ემოციები. დარდით საქმე არ კეთდება. პოზიტიური განწყობა წარმატებაში გეხმარებათ. ამიტომ არის ჩემი შოუ ტელეიმედზე. სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. იწყება. გაგიკვირდებათ და მე არ ვარ მომხრე, ქართველი ქალი გაშიშულდეს და მკერდი ზომა სახეზე აგვაფაროს. მაგრამ რას ვიზამთ, გამოჩნდნენ ორგანიზატორები და უნდათ ჩაატარონ დიდი გრანდიოზული ღონისძიება მის მკერდი 2016. ნინო ადამაშვილი თავის კონკურსანტებთან ერთად სტუდიაში. საქართველოში ტარდება მის მკერდი. ეხლა დაინგრევა გადაცემის რეიტინგი და მოკლედ ერთი ამბავი აწყდება. ნინო, შენ ხარ ამ კონკურსის ინიციატორი, შენი პროექტია ეს. რა, როგორ მოგივიდა თავში და როგორ დაიწყე ეს ყველაფერი? როგორ საქართველოა ბოლო-ბოლო? იდეის თანაავტორი არის იოსები კავკავაშვილი. გაჩნდა იდეა იქიდან გამომდინარე, რომ ეს კონკურსი ტარდება უკრაინაში, როგორც მის ბიუსტი, ტარდება რუსეთში, როგორც მის გრუზ, ასევე ტარდება ბელორუსიაში. და გაჩნდა იქიდან იდეა, რომ არის საქველმოქმედო ხასიათის გია. ჩვენ ვეხმარებით მკერდის კიბოთით დაზარალებულ ქალბატონებს. ანუ სხვა ქვეყნების შემთხვევაში აქ საუბარი არის მხოლოდ და მხოლოდ მკერდის კიბოზე და ჩვენი ქართული პროექტის შემთხვევაში მე როგორც იდეის ავტორი, ჩემი სურვილია, რომ აქ იყოს საუბარი ანორექსიაზეც. და მე ვფიქრობ, რომ უმჯობესია, რომ შედარებით უფრო ხორციანი და ესეთი ძიმეწონიანი მოდელები გამოვიდნენ პოდიუმზე, ვიდრე ისინი იყვნენ ანორექსიით დაავადებული. შემოსული თანხა გადაირიცხება მკერდის კიბოს ფონდში და ნაწილი ანორექსიის ფონდში. კი, გასაგებია, ნიჭიერი გოგო ხარ, მსახიობი ხარ, ნუ ეს გვერდზე. მაგრამ მის მკერდი ეს იმიტომ ხომ არ მოიფიქრე თუ მოიგონე, რომ ყველაზე დიდი მკერდი გაქვს შენ საქართველოში? არა, ყველაზე დიდი მკერდი მე არა, მაგრამ ყველაზე დიდი მკერდი ჩვენი ჟიურის ერთ-ერთი ქალბატონი არის, რომელიც დაინტერესდა შენი მკერდი და ჟურნალის ყდაზე გამოგაჭენა. გია ჯაჯანიძე. გოგოებო, აუცილებლად უნდა გაგესაუბროთ და უნდა კითხოთ. პირველი კითხვა, ალბათ მაყურებელს გაუჩდება. ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს, თან ქართველები. პატრონი ყავთ. აუცილებლად იტყვიან, ქართველი ქალი. გია, შენგან მაგის ღირსი ვარ, ახლა მე მიკეთებ ამას. არა, მართლა სერიოზულად, ახლა მაყურებელი ზის და ამ ქართველი ქალი. მე მაგალითად წინააღმდეგი ვარ, ქართველი ქალი გამოდის და მკერდს, მე არ ვიცი ახლა იმ კონკურსზე რა მოხდება, რასაც თქვენ იზავთ, მაგრამ აი მაინტერესებს თქვენგან დავიწყოთ. როდიდან გადაწყვიტე, რომ აი ესეთი დემონსტრირება გაგეკეთებინოთ? როდესაც ნინო მითხრა ამ პროექტის შესახებ, ამ კონკურსის შესახებ და ანუ ვინაიდან არის საქველმოქმედო, ანუ არ ვიფიქრე მეტი არაფერზე და ასევე დავთანხმდი. შეიძლება ესე საიდუმლო გავცეთ, ახლა თქვა, მკითხო, რომელ ვის რა ზომა მკერდი აქვს თუ არა? არის პრობლემა. და იქ ხო შეიძლება, რომ კონკურსის დროს ბევრი ჭამოს, ბევრი წყალი დალიოს და მეორე უფრო მეტი იმით წარსდგეს. არა, ჭამა არ ჭამა. Ну ხო, რამდენი ზომით გაეზრდება. მაგრამ შეიძლება მკერდი ზომა გაზარდო ჭამით, რაღაც სენსაცია მაშინ არ თქნა და პლასტიკური ქირურგია. მე ვიცი, კურდღლის ქონი ზდის მკერდს. ეგ მაგაში შენერკვევი ჩვენ ვერა. ნინო, თქვენი მკერდი ჩანს, გასაგებია, რა ზომა გაქვს? ექიმი ვინმე ყავთ, ვინც ამოწმებს, რომ კი, პლასტიკური ქირურგი. ჩვენ გადავწყვიტეთ ასე, იმიტომ რომ სილიკონებზე არ იყოს საუბარი, იმიტომ რომ სილიკონის მკერდი ყველას აქვს დიდი და ყველას აქვს ლამაზი. ქართველი ქალი და შეჯიბრი მკერდის ზომაში. აი მართლა მაინტერესებს თქვენი აზრი. ზომაც, ფორმაც, თვითონ მოდელიც ლამაზები და კარგები არიან, ან მარტო ზომაზე ხო არ არის აქ საუბარი? თვითონ მაგრამ ხო იტყვიან ახლა ის ქალბატონები მოხუცი, ხანში შესულები. მაშინ მის საქართველოზეც იტყვიან. მის საქართველოზე რო გამოდის თან თუნდაც მის ბიკინზე, მე არ ფიქრობ, რომ პრობლემა აქვს ამ პარამეტრებზე. მის ბიკინი ტარდება, მის საქართველო ტარდება, სხვა სხვა სამოდელო სააგენტოებია უამრავი, სადაც მე ვიცი რომ ერთ-ერთი
ან მისტერ ვალენტინი რომელიც ან მის თბილისი ხო მაგრამ იქ ხო არ არის დაუშვათ მაგრამ ისინიც გამოდიან საცურაო კოსტიუმებით და ეხა პენსიონერ ქალს შეიძლება ისიც შეშურდა აი მე მიზის გოგონა გვერდით რომელიც ბებიამ ნახა ჩვენ ერთ-ერთ დილის ეთერში ვიყავით გადაცემაში ერთ-ერთ ტელეკომპანიაში და ბებომ ნახა და შვილიშვილს უთხრა რომ წადი შვილო ეს კონკურსი არის საშენო დედა რა თანამედროვე ბებო ყოფილა ერთ შენიერ დღეს ბებო გაგვიძებს თუ როგორ იყო ბებომ გიქრა? არა, დილის ეთერს უყურებ და ერთ-ერთ დილის გადაცემას და როდესაც გაიგო ამ პროექტის შესახებ, მითხრა რომ წადი და სცადე, რატომაც არა. არ ფიქრობთ იმაზე, რომ ერთ შენიერ დღეს გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში კაცი და გითხრათ, რომ უი, შენ იქაგაკ მონაწილეობა მიღებული და არ მინდა შენთან ურთიერთობა. რა ვიცი, ამაზე არ მიფიქრია, იმიტომ რომ კონკურსი არის საქველმოქმედო. შენ გამართლა ძალიან მიგვირს. საქველმოქმედო ხასიათის და 100 კილოს მე ნამდვილად მე პირადად ვერაფერს ვერ ვხედავ ამაში. ეკა, თქვენ რაღაცა მორცხვა ძი ხართ და თან ცოტა ფორმა საწდებილია. ხო, აი რაღაცა იმდენი და რა ზომაა თქვენი მკერდი? 2.5. იქნება 3 ნომინაცია, ანუ იქნება მის მკერდი 2016, ვიცე მის მკერდი 2016 და მის დეკოლტე 2016 და სხვა შორს აქვე მინდა რომ არ დამავიწყოს, რომ გამარჯვებული პირველი ადგილის მფლობელი გაემგზავრება ბარსელონაში, მეორე ადგილის მფლობელი კაპადოკია სტამბული თურქეთში და მესამე ადგილის მფლობელს უკვე სხვა სურპრიზები ელოდება. და რით განსხვავდება პირველი, მეორე და მესამე ნომინაცია ერთმანეთისგან? ზომებით? არა, შეიძლება მარტო ზომებით არ იყოს, აქ ფორმებითაც იყოს და თვითონ მოდელი, ან ვინც გამოდის. მაყურებელი ამ ფორმებს შიშვლად ნახავს? არა, საცურაო კოსტიუმი იქნება, ისევე როგორც არის ყველა კონკურსზე. არანაირი გამარჯვებულს რა ქვია? მის მკერდი 2016. აი რაღაცა ძმაო, როგორ ახარ? შედი ცოლი ვინ არის და მის მკერდი 2016. წარმოგიდგენი ეგეთი რაღაცა? Ну, ბევრი ამაყობს მაგით, შემოკარგო. ერთი ორმა ბიჭმა თავისი შეყვარებულს და გამოგვიგზავნა და უთხრა რომ წადი, ამ ხელა მკერდი რო გაქ, რაში მარგია, წადი და გაიმარჯვე. რაში მარგია, უკაცო მკერდი. ზუძუ თუ არაფერში არგია, მარტო საჩვენებლად. ჩვენთან ჟურნალისტიც არის ჩართული, თავის ისტორიას მოგიყვება ჟურნალისტი, რომელიც ძალიან წარმატებული ჟურნალისტია, რატო ჩაერთო ამ აქციაში? რატო ჩაერთეთ? Ну, პირველ რიგში, იმიტომ ჩავერთე, რომ საქველმოქმედო არის, თორე ჩემ ფორმებს ხედავთ, ეხა მე არა ვარ 90-60-ი 90-ზე, ხო? ესე ქუჩაში დადი ხა? არა, ქუჩაში არ დავდივარ ასე. ხო, მე გაუთებული ვარ. ანუ კონკურსი ისი მე ახლა რა შეგრძნება მაგ მე პირველად ხედავ კერძ. მე ხო, რატო გადავწყვიტე? იმიტომ რომ მე წავიკითხე ცოტა ხნის წინ ერთი მოდელის ისტორია, რომელსაც ჭირს ანორექსია და ძალიან გული მწყდებოდა ყოველთვის, რომ ანორექსია რატომღაც ისეთი სათანადო ყურადღება არ ექცეოდა ჩვენთან მედიის კუთხით. და სხვათა შორის მე აქ მოგიტანეთ იმ მოდელის სიტყვები, რომელიც მინდა რომ წაგიკითხოთ. ეს მოდელი არის 23 წლის და იწონის მხოლოდ 21 კილოს. დიახ. და რას ამბობს ახლა იგი? მე აღაროსდროს მექნება გრძელი და ლამაზი თმა. როდესაც ქუჩაში გავდივარ, თითი ჩემზე მიანიშნებენ და დამცინიან. ყოველი დილა გაუსაძილსით კივილით თენდება. არადა ცხოვრება მიხაროდა. კარიერა, გართობა, სიყვარული, აღარაფერი შემჩა. მინდა თვალები დავხუჭო და ვიფიქრო. რაც ჩემ გარშემო ხდება, ეს მხოლოდ სიზმარია. მე მინდა გადავრჩე. ჩემი თავარი მიზანი რატო ვიღე მონაწილეობას ეს არის რომ საქართველოში ანორექსიის ცნობადობა გაიზარდოს. სანამ თქვენთან გავისაუბრებდი, მე მყავს ძალიან ბევრი ადამიანი, მეგობარი, ვესაუბრე ქალბატონებს, რომლებსაც სილიკონები აქვთ მხოლოდ იმიტომ რომ პლასტიკური ქირურგია დაჭირდა, იმიტომ რომ მოკვეთილი აქვთ მკერდი. როცა მათ წაიკითხეს თქვენი კონკურსის შესახებ, ძალიან განაწყენდნენ. თქვენს ესეთი რამ არც ერთი არ დამთახდა და არ მოვიდა და თქვენს ესეთი რამ რომ ჩვენთვის ძალიან მტკივნეული თემაა ესო, მე რო ჩვენ არ გვიფიქრია რომ შეურაცხყოფა მიგვეყენებინა ასეთი ადამიანებისთვის, ჩვენ ეგეთი გათვლა არ გქონია, მართლა არ მიფიქრია მაგაზე, მაგრამ თუ ვინმე სურვილი აქვს რომ მოვიდეს და მონაწილეობა მიიღოს და თქვა სიმსივნის გამო აქვს ამოკვეთილი მკერდი და ერთი მკერდი შეიძლება გქონდეს ჯანსაღი, მეორე სილიკონი, ესეთ შემთხვევას დაუშვებთ რა თქმა უნდა და მივიღებთ, არ არის პრობლემა. უბრალოდ ერთი რამეა,
უცბად წარმოვიდგინე ესეთი რამ, რომ ქალბატონი რომელიც უყურებს ტელევიზორს და მას კერდი აქ მოკვეთილი, აქვს სიმსივნე, ის რამ ძაფრად აღიქვავს, ალბათ, არ ვიცი, შეიძლება ვწდები ყოველ შემთხვევაში. არ უნდა აღიქვას ძაფრად, იმიტომ რომ ხვალდა ზეგ შეიძლება ვინმეს მოკვეთონ და ჩვენ მას დავეხმაროთ და მოკვეთა აღარ დაჭირდეს. როცა ეს უკვე რომელიღაც სააგენტომ უკვე გაავრცელა შენი ინტერვიუ თუ ინფორმაცია და სანამ მე გადავწყვიტავდე რომ მოგიწვიო თუ ნუ დალაპარაკებულები ვიყავით ჩვენ, მანამდე დამირეკეს რამოდენიმე ადამიანმა და ძალიან დიდი გულისწყრომა. ეხლა მოემზადე იმისთვის რომ ბევრ ტალახს გესვრიან, გინდა ზეპირად გითხრა, რა სიტყვიან. ხო იცი რასაც იტყვიან, რომ ეს რა გათახსირებული კონკურსია, ეს რა საშინელება, როგორ შეიძლება ქართველმა ქალმა გაიხადოს თუ ძუძუ აჩვენოს და ასე შემდეგ. ეკა, რა ზომა მკერდი გაქვს? ორ ნახევარი. ორ ნახევრად რატომ მიიღე მონაწილეობა? ჩვენ ქონდა შესაძლებელი კასტინგი და მოთხოვნა იყო ესეთი რომ 4 ზომა ან მეტი როგორც არის უკრაინაში, მაგრამ აი უბრალოდ მე მეუხერხულობა ცოტა მეღიმება, მაგრამ აი არ ვიცი ხა ამ გოგონებს რამ გაუქრო ეს კერდი, ან არა აქვთ, ან მოდიან ეს სულ გამხდარი და მაღალი გოგონები და მოდით ხალხო, მოდით და მიიღეთ მონაწილეობა. მე რატო არ მიმიწვიე ჟიურიში? მე მინდა რომ შემოგთავაზო, თუ დაგვთავხდები ჟიურის თავმჯდომარედ, გვინდა რომ დაგინიშნო. არა, თავმჯდომარე არა, ეხლა მე მოხუცი კაცი ვარ, ადროს შემითავჯდომარე. არა, მოხუცი კაცი ხარ სამაგიეროდ, ნუ ხედვა და ობიექტური. გამოცდილი ხარ თუ? ვიფიქრებ, შეიძლება შენი მკერდი ზომა გკითხო თუ არა? ნუ მე კონკურსანტი არა ვარ. და მაინც ეხლა მაინც. არა, ვიტყვი, მაგრამ უბრალოდ არ მინდა რომ მე თავი ამათას დაჩრილად იგრძნონ და მე მიჩი. არ იგრძნობენ, არა, უკვე ახლა ვიზუალურად ჩრდილავ უკვე რა ზომა მკერდი. მე 7 მაქვს. ძალიან დიდი მადლობა რომ მო